ვანი ხონი თბილისის კორესპონდენტი იმყავს ხო? ხო და გავაგზავნე ვანში და ხონში. მოსახლეობას ვაჩერებდი და შენი საარჩევნო კამპანიის შესახებ უსვამდით კითხვებს. გაინტერესებს რას უპასუხობდნენ? რა თქმა უნდა. გიგი უგულავა პირებს რომ თუ გაიმარჯვა კაზინოები გადმოიტანოს ხონში. ამაზე რას ვთქვი? კაზინო არა, საჭირო ხონში ისეთაც ყობა რომ მეყვება. მოთამაშეები აგებყავს რა, კაზინო რა. ხო, თვითონ კაზინო არა, ახაზე რა თუნდა კაზინო. ნამდვილ კაზინოს აქვს. ვაში გადაიტანოს? ყოველ მეტრი 10 ფაროსანაზე 5 ლარს დაურიგებ მოსახლეობას. ხო და აწყობილი ვარ, საფე ჩონგური. მე 100 მომკალი სამატყობოში ვიზექი და მაშინ 500 ლარს მომცავს. ხო, მორდის ხარ. ბიუჯეტის ხარჯზე ჩამოვიყვან ჯეიზის და ბიონსესო. ო, ჯეიზის და ბიონსესო ჩამოყვანა საკმაოდ კარგი იქნება. ბიონსე და ჯეიზი ჩამოვიყვან. კონში? ვაი მე სუპერია. სუპერია, ვაი მე. ვაი მაგათ პატრონს უბედო სამეთი. ბარსელონაში გამარჯვა გიგი უგულავა, ვანის და ხონის რაიონში და გახდა მაჟორიტარი დეპუტატი და დაამარცხა ქართული ოცნების კანდიდატი. რას ფიქრობთ თქვენ ამაზე? არის ალბათ ხალხის გადაწყვეტილება იყო. როგორ მოგწონთ თქვენ ეს არჩევანი? რავი, მომწონს მე მგონი, იმიტომ რომ ნატანჯი ბიჭია უგულავა და მე მგონი ის ტანჯვა უფრო კარგად გათავისებული აქვს, როგორ ტანჯულობს ხალხი და ალბათ გამოასწორებს უკეთესობისკენ. რა უნდა ვანელს ხონში ხდა, ხონელს რა უნდა ვანში, ხონში უნდა იყოს ვანელი, ხონი უნდა იყოს ხონელი. ალბათ ერთი სიტყვით, კაი შეიძლება იყოს რაღაც კუთხით. შეიძლება უარყოფითიც კონდეს ამ მოვლენას, მაგრამ როდესაც ოპოზიცია მოქმედებს პოზიციაზე და რაღაც კუთხით ჯობნის, ეს ჩემი აზრით რომ არ არის სასიამოვნო. და ოპოზიცია უნდა შეახსენოს პოზიციას, რომ ისინი არ უნდა ექვემდებარებდნენ პოზიციას, არამედ ოპოზიციას. ამ ძალიან გაუკვირს. ვანელებს პენსიას მოუმატებს 10 ლარს და ხონელებს 25. არა, მისი პენსია მჭირდება ჩვენი პენსია ვიყო 180 ლარის კარგად ყოფდით. მაგის მაგედის დაწესებული პენსია და ნუ ხარ გვატკუნებენ. ხონელებს მოუმატოთ 55-ზე. ხონსა და ვანშორის თუ იქნება, მეტი პენსია გადავსახლდები იგან. ხონელებს 25, ხო? სწორია ეს. ალბათ ხონელებს ჩამორჩენილია, ალბათ და ბიტო. ხონელებს ან ხონში თქვენ ჩაგერიცხებათ 5000 ლარი. კი, დაოჯახდები. შემდეგ დავეყრები ისე მოვიყვან მე ხონელცოლს, მასაც დავეყრები და ასე ავაწყო ბიზნეს რა, საკუთარ ბიზნესია ხო? შარი დედა, ვანისო, ნურცხალი კიდე და ნურცვალიო. ნათქვამია. იგი უგულავა აპირებს გამარჯვების შემთხვევაში ბიუჯეტის ხარჯზე ვანიდან ხონის მიმართულებით სამტრედიის ავლით გააკეთოს ველო ბილიკი. კარგი.